დაუბრუნდეთ რუსთაველის გამზირს. აქციის 28-ე დღე ისევ გახარიას გადადგომის მოთხოვნით განახლდა საპროტესტო აქცია პარლამენტთან. სალომე ლაბაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. სალომე, დღეს რას აპირებენ ორგანიზატორები, რა ხდება ამ დროისათვის აქციაზე? Ირაკლი, აქციის 28-ე დღეს მომიტინგეების პარლამენტის შენობის წინ შეიკრიბნენ. მათი მოთხოვნა არის უცვლელი. ისინი მოითხოვენ გადადგეს გიორგი გახარია და შინაგან საქმეთა მინისტრმა 20 ივნის განვითარებული მოვლენების გამო პოლიტიკური პასუხისგებლობა იყოს. პროტესტი მშვიდ ვითარებაში გრძელდება, თუმცა პროტესტის გამოხატვის ფორმა დღეს შეიცვალა და აქციის ორგანიზატორების ინიციატივით პარლამენტის შენობის წინ წიგნის ბაზრობა მოეწყო. უფრო კონკრეტულად აქ წარმოდგენილია ანტისაოკუპაციო შინაარსის ლიტერატურა, რომელსაც გამომცემლები და მწერლები პირადად აცნობენ აქციაზე მოსულ ადამიანებს. აქ შეკრებილ საზოგადოებას ამ წიგნების შეძენაც შეუძლიათ და როგორც უკვე გითხარით, ლიტერატურა არის ანტისაოკუპაციო შინაარსის და ნაშრომებში ძირითადად საუბარია რუსეთის იმპერიულ წარსულზე, ასევე პუტინის რუსეთის ნაკლო მხარეებზე და იმაზე, თუ რატომ არ უნდა ისწრაფოდეს საქართველო ოკუპანტ ქვეყანასთან დაახლოებისაკენ. აქციაზე გრძელდება სიტყვით გამოსვლებიც, ადგილზე იმყოფებიან ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერებიც, რომლებიც აცხადებენ, რომ პროტესტით გამოწვეულ წნეხს ხელისუფლება ვერ გაუმკლავდება და ადრე თუ გვიან შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას დაატოვებინებს. მათი განმარტები სწორედ ეს იქნება მართველი გუნდის მხრიდან ადეკვატური პასუხი საზოგადოების მოთხოვნაზე. 28 დღეა გვდგავართ აქ პარლამენტის წინ და ვითხოვთ მხოლოდ ერთ რაღაცას, რომ გიორგი გახარია გადადგეს. სანამ ეს მოთხოვნა არ შესრულდება, მანამდე ჩვენ არ ვაპირებთ დაშლას, არ ვაპირებთ რუსთაველის გამზირის დატოვებას, რადგან ეს არის ჩვენი პრინციპული არჩევანი, ჩვენი ბრძოლა მივიყვანოთ ბოლომდე. ჰქონდა ამ დრომდე ერთი აქცია უკვე, სადაც უშუალოდ ტრიბუნა დაიკავეს მწერლებმა და გამომცემლებმა. დღეს დღევანდელი კონცეფციით, ანუ წიგნის დღე არის, ამიტომ ცხადია თემატურად მოვედით წიგნებით. ხალხმრავალი აქციები, ახლა სხვადასხვა ფორმები აქვს მიღებული, კიდევ იქნება ხალხმრავალი აქციები დარწმუნებულად მოთხოვნა. ამჯერად არის დარჩენილი ერთადერთი, ეს არის 20 ივნისის ღამის მთავარი პოლიტიკური პასუხისგებელი პირის, ბატონი გახარიას გადადგომა. ჯერ გახარია დააკავონ და მერე მივხედეთ ცხავებს, ვიც დაარღვევა ჩაიდინა იმ საღამოს. ეს არის თავარდა მნიშვნელოვანი და თუ ვიძინა ივანიშვილს გონია, რომ ყოველდღე რო აქ 10000 ადამიანი არ დგას, ის უკვე შეიძლება თამამად გამოდიოდეს და დასცინოდეს საქართველოს მოქალაქეებს მწარე ცდება. რიგითი მოქალაქეების, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისა და პოლიტიკოსების მონაწილეობით აქცია 28-ე იმართება პარლამენტის შენობის წინ და როგორც უკვე გითხარით, პროტესტის გამოხატვა ამ დრომდე მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. აქციის ორგანიზატორების განმარტებით, სხვა ისინი ისაუბრებენ მედია თავისუფლებაზე, სწორედ ეს იქნება მთავარი თემა, რომელზეც მოწვეული სპიკერები ისაუბრებენ აქ შეკრებილ ადამიანებთან. უკვე ზეგ კი აქციის ორგანიზატორები აანონსებენ მასშტაბურ მიტინგს, რადგან სწორედ ზეგ 20 ივნის გადის ერთი თვე იმოვლენებიდან, რომელიც პარლამენტის შენობის წინ 20 ივნის განვითარდა და რომლის შემდეგაც ამ ტერიტორიაზე პროტესტი არ შემცდარა. დიდი მადლობა, სალომე ლაბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.